მოგესალმებით ჩემო ძვირფასო YouTube-ის მაყურებლებო. თქვენ უყურებთ არს ხარ გავლელი ფერმერი, მე ირაკლი გახლავართ. მინდა დაგიბრუნდეთ შემდეგი ვლოგით და გესაუბროთ კიდევ ერთ პრობლემაზე, რომელსაც ყოველთვის კომენტარებში მეკითხებიან ძალიან ხშირად და ბოლო პერიოდში ძალიან ბევრს, ბევრ ფერმერს, ბევრ ადამიანს, მოკლედ თქვა, ბებოცვლეს პრობლემა გახდა. ეს არის რინიტი. სანამ უშუალოდ რინიტის მიზეზებზე ვისაუბრებდე, მინდა გთხოვოთ, რომ გამოიწეროთ არხი. ვიდეოს მარჯვენა კუთხეში არის წითლად subscribe, მიარტყით, მე გვერდზე, კიდე გვერდზე მარჯვნივ ზარია. თუ ქართული მენიუ გაქვთ, გამოწერა ექნება, ეწერება ქართულად და შეგიძლიათ მიაწვეთ იმ ღილაკს გამოწერას, გვერდზე ზარი, ზარი, იმიტომ რომ არ გამოგჩეთ ჩემი ყოველი ახალი ვიდეო და ახალი გამოცდილება და ახალი დახმარება, მოკლედ რა. თუ გინდათ რომ უყურებდეთ ჩემს ვიდეოებს, გამოიწერეთ არხი და ზარსაც მიარტყით, რომ აუცილებლად ნახოთ. მოკლედ YouTube-მა განიშნოთ, რომ ჩემგან ახალი ვიდეოა. ხო, მოკლედ გადავიდეთ რინიტზე. ძალიან ბევრი წერს, ესე აქვს, ესე აქვს, ესე აქვს, ესე აქვს, რა ხდება, რით უშველო. პირველი რიგში რინიტის გამომწვევი არის გაციება ბოცვერის. კარგი, სანამ თქვა მიზეზებზე გამომწვევ, მიზეზებზე ვისაუბრებ, სწრაფად გეტყვით, რომ რინიტი არის, როცა თვალებიდან ცრემლები მოსდით, ცხვირიდან უკვე სურდო რო უჯდება და ხრტუნს რო იწებს და ცემინებას, ეს უკვე გართულებული ფორმა. როცა თქვა აქვს ხოლო თვალებიდან ცრემლი, დაკვირდებით, რომ არანაირი თვალის ინფექცია არ არის, რაღაცა თეთრი ცირკლი არ აქვს და თვალი არ აქვს და ხუჭული გუგები გადიდებული არ აქვს, ანუ არ უნდა შეგვეშალოს ჩვენი რინიტი თვალის ინფექციასთან. თვალი ჩვეულებრივი ფორმაშია, უბრალოდ ცრემლი მოსდის. ეს არის რინიტის საწყისი. აი რატო გაჩვენებთ ახლა ამბოცეს, ეს არის ჩემი საჯიშე მამალი, სადღაც არის 7 თვის, უკვე არის 5 კილო ნახევარი, ძალიან კარგი ვიზუალის მამალია. ეს ჯიში გეტყვით უცებ, რომ ერთი წელი იზრდება, მოკლედ ერთი წლის თავზე რამხელაც იქნება, უკვე ის არის მისი წონა და ვიზუალი, პლუს მინუს, თქვა გაასუქებს თუ გააფთუნებთ, იმოძრავებს 1 კილო, ასე ყველაზე დიდი. აი ამბოცვერს ჰქონდა თვალიდან ცრემლი შევამჩნიე. თავიდან უცებ, მაინც თავყვითლად შევამჩნიოთ ახლა თვალთან, ხო? თავიდან მაინც უცებ წავუსვი ტეტრაციკლინის მალამო, რასაც ხმარობ ხოლმე თვალზე, მე ინფექციას გამოვიცხე, არაფერი არ ჭირს, ანუ არაფერს მასაც, რა ქვია, ჯამრთელსაც რო წავუსვათ, არაფერი არ დაემართება. ხო, ყოველდღე თუ უსვავ, მე შეიძლება რაღაცა დაუზიანოს, მაგრამ ერთი წასმა ჯამრთელზეც არ შე, არაფერი პრობლემას არ წარმოქმნის რა. მე რომ დავაკვირდი, უფრო მივხვდი, აი გალიდან გამომდინარე, ეს არის აი ესეთი დაუხურავი, ყველაზე ბოლო გალია და მივხვდი ჩემი დაკვირვებით, ეს იყო რინიტი და არა თვალის ინფექცია. დავაკვირდი თვალის გუგას, როცა თვალის ინფექცია თვალის აი მიდამ მოწამწამებთან სივდება, იქ რაღაცა ნადებები უჩდება და ეს მივხვდებით, რომ თვალის ინფექცია. ჩვეულებრივ რიგზე ქონდა, ეს იყო რინიტის საწყისი. როთ აქვს კიდე უფრო რთული ფორმა არის, ხო, ცხვირში ხრუტუნებს, აცემინებს, აქვს ცხვირიდან გამონადენი, მოთითრო მოჩირქო გამონადენი, მაშინ უკვე ძიმე ფორმა. ეს არის რინიტი. რინიტის გამომწვევი არის აი ესეთი რაღაცა, როცა კუთხეში ყავთ გალი, ახლა ჩემი საბოცვი არის დახურული, იქით მაქვს შუშა, მინა მთლიანად იქიდან დახურული, ორ პირი ქარისგან უნდა იყოს დაცული. ნუ ესეთი საბოცვეები ნაკლებად არის საქართველოსში, ესე თქვა მოწესრიგებული, რომ თქვა ზემოდან არ აწვიმდეთ, ესე სუფთად იყოს და ასე შემდეგ. მაგრამ ჩემი პრობლემა იყო აი ეს არ ქონდა მიმაგრებული, მე მივამაგრე და ეს ქარი უბერავდა და ოპირი ქარი ხდებოდა ასე, ან პირველს. აი ამ პირველს და ახალი გადმოყვანილი მყავდა, მე ბაჭიები მყავდა ხოლმე და შევამჩნი 1-2 და მე საცდელათაც ვქენი, რომ აინტერესებდა, მეთქი ისი ბრალია და მივხვდი, რომ აქ უბერავდა ქარი და ავაკარი მე ეს ყველაფერი და ჩვეულებრივად
დადგინდა რომ ამის ბრალი ორფერი ქარის ბრალი იყო და რომ რინტი დაემართა. აუცილებლად დაიცავით გალია ორფერი ქარისგან. ციცივე არაფრით დარაწუხებს ბოცვერს დაიმახსოვრეთ ყინვას უძლებს რა ვიცი ჩვენა საქართველოსში არ არსებობს იმხელა გრადუსის ყინვა რომ ბოცვერი დაგეხოცოთ სიცხე შესაძლებელია სიცხე აწუხებს ძალიან სუმზისხივები არ უნდა ენათებოდეს ანუ უნდა დაიცვათ თქვენი გალია ისე რომ თქვა სუმზი არ უნდა უყურებდეს ამ მომავალზე თუ უყურებს გალია ძალიან კარგია იმიტომ რომ მზის პირველი სხივები ხდება და ვიტამინს ღებულობს ბოცვერი მაგრამ სულ ისე რომ სანამ ჩავა მზე მანამდე არ უნდა უყურებდეს მოკლედ იმიტომ რომ დამაზიანებელია ბოცვერისთვის ხო დაუბრუნდები ეხა თემას ეს ზოგადად რა ვიცი რაღაცა წავალხობე რაღაც თემებზე რაღაცები იქნება აიღოთ აქედან რაღაცა გამოსtildeება რაღაცა მოგეხმაროთ მოკლედ ამიტომ საუბრობ თქვა რაღაცა კონკრეტულ რაღაცაზე რო გადავალ გავაგზელებ ხოლმე და მე ისევ დაუბრუნდები რა ვიცი მაგარ უკაც მოვიდა ესე იგი დაუბრუნდები თემას და უკვე მივედი იქამდე რომ გურ უმკურნალოთ ოქსა ტეტრაციკლინი ესეთი ხსნარი არის მოციტალო ბლანტი სითხეა 200 ლა არსებობს 72 საათიანი არსებობს 12 საათიანი 72 საათიანს მაგიტო გირჩევთ ყოველ 48 საათში უკეთდება ზოგადად ამათ 72 საათიანი უკეთდება 48 საათში დაიმახსოვრეთ ამ ზოგად მეკურდლეობაში ასე არის თქო 12 საათიანი რომელსაც მე ხშირად უკეთებ და გმისი გაწოვა ეფექტური არის, თქვა მე გირჩევდით რომ თუ მძიმეთ არის ბოცვერი, 12 საათიანი იყიდეთ რომ ყოველ 12 საათში უკეთოთ ან 24 საათში ერთხელ უკეთოთ. გაწოვა თუ თქვა გაწოვა უჭირს მე იმ პრეპარატს, ახლა თქვენ მიხვდებით ორგანიზმიდან ხო ის ხო უნდა გაიწოვოს მე. გაწოვა უჭირს უმაგრდება და ნუ ბოცვერისთვის არის არასასიამოვნო, მაგრამ ეფექტური თუ თქვა საწყისი აქვს რაღაცა შეამჩნიეთ და არ გულგეთ ანაღრებად რაღაც საწყისია მაშინ იხმარეთ 72 საათიანი ოქსა ტეტრაციკლინი 200 ლა იქნება შეიძლება იყოს თქვა სხვადასხვა დასახელების მაგრამ წამყვარი პრეპარატი უნდა იყოს ოქსა ტეტრაციკლინი და თუ იყიდით თქვა იმ 200 ლას ფლაკონს მთლიანად იყიდეთ ალბათ იქნება 10-15 ლარი ეღირება ყველაზე დიდი დადებთ და გექნებათ და გექნებათ და გექნებათ ან მებოცრობას როცა ეწევით ეს საჭირო პრეპარატია მე გამითავდა რომ გაჩვენოთ და უბრალოდ ასეთი შპრიცით მაქვს შეძენილი ხარაგაულში მაგალითად მაინც და მაინც აყიდულობ ხოლმე პრეპარატებს თბილისიდან მომაკ რომ აქ არის ორმაგი და სამმაგი ფასი და ეს ექსტრემალურად დამჭირდა ამ ბოცვერისთვის და კიდევ მეორე ბოცვერი მყავს ის რუხი მყავს ოქსა ტეტრაციკლინზე რო კონალობ რო იქნებ გადავარჩინო არ უკეთესობა აქვს იმას ბოლომდე რო გამოჯამთელდება მე გაჩვენებთ რა არ მინდა რომ შუალედში გაჩვენოთ მოკლედ ოქსა ტეტრაციკლინი 200 ლას უკეთებთ რამდენი კილოც არის იმდენ ხას ორგამიან შპრიცს ავიღებთ და 400 ავიღებთ, თქვა 4 კილოა. 5 კილოა 9 გრამი უწევს. ანუ 2 გრამიანების დანაყოფი. დაიმახსოვრეთ 2 გრამიანების დანაყოფი სხვა არის, 10 გრამიანების დანაყოფი სხვა არის და 20 გრამიანების დანაყოფი სხვა არის. 10 გრამიანის ხაზი, ანუ დანაყოფი მიეცით იმდენი, რამდენი კილოც არის. მიეცით კუნთში აუცილებლად. ნელა შეუყვანეთ და ის როცა შეუყვანთ და ხელი დაუმუშავეთ რომ კარგად გაიწოვოს მოკლედ და ტკივილიც არ ქონდეთ არ შეუმსუბუქდეს ასე რომ ვთქვა ტკივილი გაუმეორეთ 48 საათში მე გირჩევდით რომ 3-4 ინექცია გაუკეთოთ მაინც კურსი დაუმთავროთ და აუცილებლად დაამარცხებთ რინის ძალიან ბევრს აწუხებს გაზაფხულიდან გამომდინარე არ აქვთ მოწესრიგებული გალიები აქვთ ორფერი ქარი და ბოცვერი ავადდება ავადდება მგზავრობის დროსაც როცა თქვათ ფანჯარას ჩამოწევ გახურებულია ბოცვერი და სიცხეა და დაგრილავს ასე რომ ვთქვათ უბრალოდ გაციებაა ეს სურდო რომ ვთქვათ ჩვენ ადამიანებში და მაგრამ ძალიან ცუდ შედეგები რამდენი მიიყავს რინიც კლავს ბოცვერს რამოდენიმე დღეში
მოკლედ სულ ეს მინდოდა მეთქვა, თუ რამე გამომცა რინთან დაკავშირებით, მე ამას დავარქვი მე ხავს, როგორ ვებრძოლოთ რინც, ანუ რაღაცა სახეს და ნახეთ ხოლმე ვიდეოები და ძალიან გთხოვთ მიაქციოთ ყურადღება ამ ვიდეოებსა, თქვათ რომ აქვს რინიცე გადაღებული ვიდეო, რაღაცა სხვა ვიდეოებში მიკომენტარებენ ხოლმე ამას როგორ უკურნალო. თქვენც შეიწუხეთ ხოლმე ცოტა თავი და გადახედეთ ვიდეოებს და ნახეთ თქვათ თვალის ტკივილს რაშველის რინიც საშველის და ასე შემდეგ რა. გადახედეთ ხოლმე იმ ჩემს ვიდეოებს და იქ ნახავთ. არ არის პრობლემა, მე ამით არ წუხდები, უბრალოდ შეიძლება სწრაფად ვერ გიპასუხოთ და თუ გინდა რომ სწრაფად მიიღოთ პასუხები, სხვა ვიდეოებიც ნახეთ და იქ ძალიან ბევრ რამე უკეთეს რაღაცებს ნახავთ რა. მოკლედ სულ ეს მინდოდა მე თქვა, თქვენ უყურებთ არხს არაგაულელი ფერმერი, მე ირაკლი ვარ, მომავალ შეხვედრამდე.